ადარებს, შესაძაც არასოდეს ქართული ეცნება ამაზე არ რეაგირებს და არ უწოდებს ამას ხარეებად, იმიტომ რომ რეალურად ოკუპანტის სახელმწიფო, რომლის ინტერესია მთლიანად საქართველოს საკუთარი გავლენის ქვეშ დაბრუნება, რაც გამორიცხავს დემოკრატიას და ევროპულ ოჯახში წევრობას, შესაძაც ღიად აკეთებს ამ ტიპის განცხადებებს, ის რა თქმა უნდა ერევა არჩევნებში, თუმცა მათთვის ამ შემთხვევაში მტერი და უბედურების შემქმნელი დასავლეთია, ქართველი სამთავროს და არა რუსეთი და დღეს გულენად ვიცინე, ხა თქვენთან გზაში რომ მოვდიოდი, მამუკამდინარაძის პოსტის შემოხვდა, რომელიც აი ტერიტორიულ მთლიანობასო არ დასხოთო და აღიერებასო არ ფედერაცია. ასე იგი, ამდენი ხანი აშენეს ეს მითი, რომ რაღაცა გაურკვეველი მომავლის ვადით ესენი რაღაც ტერიტორიულ მთლიანობას და აღადგენდნენ და საბოლოო ჯამში ეს სამხრივი ბოდიში, სამარცხვინო ბოდიში. არაფერი არ მისცა რუსეთს, მაგრამ ხო, ბოლოს ლავრომა ეს მართლა წერტილი დასვა და თქვა, არამხოლოდ უთხრა ოკუპირებული ტერიტორიების მარიონეტულ რეჟიმებს, რომ მათ აღიერების პროცესს გააგრძელებდა, არამედ ის რაღაც კიდევ უფრო ღრმა პარტნიორობაზე ლაპარაკობს და ეს არის ქართული ეცნების მარცხი და მე მინდა გავახსენო მომკამდინარაძეს, მათ შორის თქვენი ეთერით, გიორგი კახარიას სამი კითხვა, რადგან მათ პასუხი არ ქონიათ. საერთოდ ქვეყნის საგარეო საქმეთა მინისტრი აღარ ყავს, ესეც ჩანს, მაგრამ ჯერ რაღაცა ტაშფანდური თქოს, რომ ვესალმებითო ლავროვის განცხადებას, რომელმაც თქვა, რომ აღიარება მოუწოდა საქართველოს, რომ აღიაროთ ოკუპირებული ტერიტორიები. ეს კალაძემ ქნას ხოლმე შორს და ამას დიდი გამოხდა. კალაძემ იყო, არც ვოლფი არ ყოფილა შორს ამ მისალმებისგან, რაღაცა ესე მიუვარ მოუვარა, მაგრამ ოღონდ რატოებონა ქრახსაგანის და ლავროვის მიწას არ გაუწეთია ჩვენ კითხვაზე, მაშინ როდესაც ისინი საკონსტიტუციო უმრავლესობას ითხოვენ, იმპერიობებში როდესაც რუსეთს უკან არ წაუღია არც ოკუპირებული ტერიტორიების ეგზოტებული აღიარება და არც ჯარი არ გაუყვანია საოკუპაციო ამ ჩვენი ტერიტორიებიდან, საერთოდ რა კონსტიტუციურ მოწყობას თავაზობენ ხალხს? აი ამაზე როდესაც პასუხი არ არსებობს, აი ესე ბლეფის მორიგი გათამაშება არის, ხო? და საბოლოოდ ამ ბლეფის მარცხიც მომკომდინარიძის მხრიდან გაჟღერებული, ეს კიდევ ერთხელ აჩვენებს იმას, რომ მათ უბრალოდ ყველა თემა რითიც დაიწყეს არჩევნო კამპანია, ყველაფერი აუფეთქთათ ეკლესიიდან და მათ შორის დაწყებული ეკლესიიდან, და რომელსაც თითქოს პრივილეგიას და ოპერატორობას ყიდიდნენ, რომ შეთავაზებინათ ამ დროს დაქომდებარებას თავაზობდნენ, ეს თავაც საპატრიარქომ თქვა და არა ჩვენ, მათ შორის ტერიტორიული მთლიანობა, რაც რა თქმა უნდა შეუძლებელია დასავლეთისგან იზოლაციის პირობებში, და მთავარი კითხვა მათ შორის ჩვენი რაც იყო, აი ხა ამ ვითარებაში არაღიერების პოლიტიკა, რომელიც ჩვენ დასავალ პარტნიორებზე იყო მნიშვნელოვანწილად დამოკიდებული, თავარი სტრატეგიული პარტნიორი შეერთებული შტატები, რომელსაც კანონიც კი მიიღო საქართველოს მხარდამჭერი აქტი და ვერც ერთი ქვეყანა ვერ აღიარებს ჩვენს ოკუპირებულ ტერიტორიებს ეგრეთ წოდებულ დამოუკიდებლად, თუ ესე მოხდება, ცენტს ვერ მიიღებენ ამერიკის მთავრობისგან, აი ამ ქვეყანას გამოუცხადეს ომი ისევე როგორც საკუთარ ხალხს, რომლის თავი რა თქმა უნდა ინტერესი არის ქვეყანა მიცხოვროს მშვიდობიანად, იცხოვროს ევროპულ ოჯახში და ქონდეს ტერიტორიული მთლიანობა და ევროკავშირის წევრობა, სწორედ აი ამ პერსპექტივას იძლევა, მათ შორის დამატებით საქართველოს. უნდა შევაჯამოთ.